ალბათ ყოველას გიგვირთ ჩემი ამ სიუჟეტში დანახვა და ყველაფერს ელოდებოდით, მაგრამ ჩვენს გუნდში პატარა ცვლილებებია. აქედან გამომდინარე, ახლა სიუჟეტი ჩვენს მე, ანა ქობალია წარმოგიდგენთ. ვეკუაში ახალი სასწავლო წელი დაიწყო, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეკუა ტივის კიდევ ერთხელ ქონდა შესაძლებლობა მიეცა სხვა ბავშვებისთვის შანსი, წარმოეჩინა თავიანთი თავები, მიეღოთ გამოცდილება, გაეცნოთ ახალი ადამიანები და ასე შემდეგ. დღეს კი ჩემი სიუჟეტი სწორედ მათ, ჩვენი გუნდის ახალ წევრებს შეეხებათ. გამარჯობა, მე ვარ ნია წიცკიძე. ვეკუას სკოლის მოსწავლე ელენე შუბითიძე, 13 წლის. მე ვარ თათა წიცკიძე, 12 წლის. მე ვარ მარიამ მარგიაშვილი, 12 წლის. გამარჯობა, მე ვარ ანა ძიკვაძე, მე ვარ პირველი კლასის მოსწავლე. ჩემი ჰობია თავისუფალი ესეების წერა და ფილმების ყურება. ჩემი ჰობია ლათინო ამერიკული ცეკვა. სადაც ესეთი კონკრეტული ჰობი არ გამეჩნია, მაგრამ მიყვარს წიგნების კითხვა და ასევე ჩანაწერების გაკეთება. ჩემი ჰობი არის ფილმებსა და სერიალების ყურება. ასევე თავისუფალ დროს მიყვარს კითხვაც. ჩემი ჰობი არის ხატვა და ასევე წიგნების კითხვა. ბავშვობაში მინდოდა, რომ სათვალე მეტარებინა და მეკონა, რომ რატომღაც ეს და მაგარი იყო, მაგრამ ეხლა აღარ მომწონს. ბავშვობაში მინდოდა, რომ ჩემს გარშემო ყველაფერი ყოფილიყო ისფერი. ბავშვობაში მინდოდა, რომ ყოლოდა ყველა სახეობის ცხოველი სახსინი ნიშნავით და გარეულით. ბავშვობაში მინდოდა, რომ ყოფილიყო პოლიციელი. გამოსულიყავი მსახიობი. ბედნიერი ვარ, როცა დასახულ მიზანს ვაღწევ. ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა ვიღაცას ვაბედნიერებ, თუნდაც ჩემ პატარა საჩუქრით, ან რამე იქით, თუნდაც სიტყვით, ან კომპლიმენტით. ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა ცეკვავ. ყველაზე ბედნიერი ვარ, როდესაც წნარა და მშვიდად უყურებ ჩემთვის საყვარელ ანიმეს. ყველაზე ბედნიერი ვარ, მაშინ როდესაც ვიმეთ ვახარე. საყვარელი ფილმი არის The Rock. ჩემი საყვარელი ფილმია ჯოიანგი. ჩემი საყვარელი სერიალი არის შუა ქალაქში. ჩემი ოცნებაა მშვიდი, გამართული და წარმატებული საქართველო ნახო. ჩემი ოცნებაა ვიყო კარდიოქირურგი. ოცნება ალბათ წარმატებული კარიერა მქონდეს. დაამთავრა სკოლა წარმატებულად და ასე შემდეგ. ოცნებაა შევისწავლო იაპონური ენა და კულტურა და გავემგზავრო იაპონიაში. ერთი დღე რომ მოხილავი ყოფილიყავი, ალბათ სახში დავჩებოდი და არაფერს არ გავაკეთებდი. დავაკვირდებოდი ჩემს საინტერესო ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებას. ძირითადად ალბათ გავერთობოდი არ ამის გავს. ერთი დღე უხილავი რომ ყოფილიყავი, რადგან ექსტრემის მოყვარული ვარ, შევიპარებოდი ისეთ ატრაქციონზე, რომელშიც არის დაწესებული ასაკობრივი ზღარი და მასზე დავჯდებოდი. დავისვენებდი და სხვებს დავაკვირდებოდი შორიდან. აი, ბავშვობიდან მე მინდოდა რომ მეფრინა ალბათ და სუპერგმირო ყოფილიყავი, ყავი სუვიფრენდ და შეიძლება ციდან ვერ ჩამოგეყვანით. იქნებოდი ძალიან პუნქტუალური გმირი, რომელიც არხელ არასდროს არ იგვიანებს. სუპერგმირო ყოფილიყავი, ყოველას ბედნიერს გავხდიდი ჩემი ქმედებებით. ვეკუატივის ახალი რუბრიკა ჯენსის წამყვანი, ჩემი მოვალეობა ყოველ კვირეულად ახალი რეპორტაჟების შექმნა ამათული თინეიჯერულ საკითხზე. ვეკუატივში ჩემი მოვალეობაა მეგობრებთან ერთად მოგიმზადოთ ერთმანეთზე უკეთესი და საინტერესო სიუჟეტები. ვეკუატივში ჩემი რუბრიკა, ჩემს თანაწამყვანთან ერთად და ჩემ რუბრიკას ვქვია ჯენზი. მე ვარ ვეკუატივის ერთ-ერთი რუბრიკის წამყვანი. ვეკუატივში მე ვარ რუბრიკის ჟურნალისტი. მე მეუალება ვეკუა ნიუსის მომზადება. ვეკუატივისგან ველოდები ბევრი გამოცდილებას და ბევრი ახალი და საინტერესო ადამიანის შეცნობას. ვეკუატივისგან ველოდები მრავალი ადამიანის გაცნობას, ახალი მეგობრების შეძენას და უამრავი შთაბეჭდილებების სავსე დღეებს. ეს არის ჩემთვის ახალი გამოწვევა და მას სიამოვნებით მივიღებ. ვეკუატივისგან ველოდები ძალიან ბევრ სიახლეს და თავგადასავლებს.
ვეკუატებს გამოვადები, რომ მომცეს გამოცდილება ჩემ მომავალ პროფესიაში, რადგან დაინტერესებული ვარ ჟურნალისტიკით. ვეკუატივში ვისწავლი გუნდურობას, ასევე ამ იმაყოს პოზიციის ხელობის გრძნობას და განვითარდები პიროვნულად.